Შენის კუნთოვანი დისტროფიით დაავადებული ბავშვების მშობლები ამ წუთებში კათოლიკოს პატრიარქ შიო მესამეს ხვდებიან საპატრიარქოში იმყოფებიან ის ადამიანები, რომლებიც უკვე 29 დღეა აქციებს მართავენ. მათი თქმით, პატრიარქს მედიკამენტთან დაკავშირებით მიაწვდიან ინფორმაციას, რომლის შემოტანასაც ითხოვენ და რომელიც, როგორც აცხადებენ, შვილების სიცოცხლის გასახანგრძლივებლად არის საჭირო. ვფიქრობთ, რომ ეს გადაწყვეტილება, ეს დიალოგი წარიმართება ბავშვების სასარგებლოდ და სასიკეთოდ, რადგან ჩვენ ნამდვილად არ გვაქვს დრო და განსაკუთრებით კიდევ დამატებითი დრო დაიკარგოს ამ ჩვენი შვილების, ესე რომ ვთქვათ, გადარჩენაში და ბრძოლაში. ვფიქრობ, რომ დღევანდელი შეხვედრა იმედს გვაძლევს და მინდა ესე მჯეროდეს, რომ პატრიარქი ჩვენი შვილების საკეთილდღეო გადაწყვეტილებას მიიღებს. საუბრობთ 4 მედიკამენტზე, 4-ვე მედიკამენტი საჭირო და აუცილებელი, იმიტომ რომ ეს დაავადება იმდენად რთულია, რომ ყველა ბავშვი სხვადასხვა მუტაციის მატარებელია. ამიტომ ერთი მედიკამენტით ყველა ამ ბავშვს ვერ ვიხსნით. ჩვენი თხოვნა არის, რომ საპატრიარქომ ყველაფერი გააკეთოს, რაც მას შეუძლია დიუშენით დაავადებული ბავშვების დასახმარებლად. და რისი გაკეთება შეუძლია, ამას დღეს შეხვედრაზე განვიხილავ და უფრო კონკრეტულად გვეცოდინება. თუმცა ჩვენ გვაქვს მინიმუმ 3 მოთხოვნა. პირველი ეს არის სახელმწიფოსთან შუამდგომლობა წამლების თაობაზე. მეორე ეს არის ფონდის შექმნა, ერთიანი ფონდის შექმნა, სადაც თანხები ჩაირიცხება სხვადასხვა წყაროებიდან და მესამე ეს არის პრობლემური, განსაკუთრებით პრობლემურ ბავშვებთან დაკავშირებული დახმარება.